ეს კადრი ვითურა ხდებოდა მთელი ღამის განმავლობაში გამზირზე აქვე გაწვით იმასაც რომ ათობით ადამიანი დააპატიმრა სამადგენლებმა ჩვენთვის ცნობილი გახდა ისიც რომ ეს აგრესია ჟურნალისტების ნაწილმაც დაიმსახურა სხვადასხვა სააგენტო ასევე ინტერპრეს ნიუსის კორესპონდენტი მალხა შკადუა, რომელიც დაკავებული იყო ვაშაძე, დავით საყვარელიძე, დავით ლორთქიფანიძე, არვედა საბონინისი, თამარ კვესიტაძე, მამუკა გვარამია, გენადი კაჩი ტიაშვილი წარსდგა, რომელმაც განაცხადა, რომ აქციის დარბევის დროს დაიღუპა ერთი პოლიციელი, 19 სამართალდამცველი კი ამ დროისთვის საავადმყოფოში იმყოფება, ისინი არიან დაშავებულნი. ჩვენ შეგვიძლია ტიაშვილის კომენტარი. ექსპრეს ნიუს პოლიციის თანამშრომელმა დაუდასტურა, მათი თქმით, ბუდო შავჯიფს ანზორ ბიწაძე მართავდა, როგორც უტიაშვილმა პრესკონფერენციაზე განაცხადა. მთელი ღამის განმავლობაში სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადები Gadabi, gadabi.